სამხრეთის საელჩო საქართველოში განცხადებას არცელებს და უარყოფს გავრცელებულ ინფორმაციას იმის შესახებ, რომ საქართველო ხელს უშლის სამხრეთში საწვავის და ჰუმანიტარული დახმარების შეტანას. ეს ინფორმაცია სიმართლეს არ შეესაბამება, საწვავის ან ჰუმანიტარული დახმარების ტრანსპორტირებასთან დაკავშირებით პრობლემა არ არსებობს აღნიშნული საელჩოს მიერ გავრცელებულ განცხადებაში. მათივე ინფორმაციით, სამხრეთის საელჩო მუდმივ კონტაქტშია საქართველოს შესაბამის სტრუქტურებთან. საქართველოს ტერიტორიაზე ტრანზიტთან დაკავშირებული ნებისმიერი პრობლემის შემთხვევაში საკითხის სწრაფი გადაჭრის მიზნით აუყოვნებლივ დაუკავშირებს საქართველოს სამხრეთის საელჩოს აღნიშნულია განცხადებაში. სამხრეთის საელჩო საქართველოში ყველას მოუწოდებს დეზინფორმაციის გავრცელებისგან თავი შეიკავონ, ვინაიდან ეს პირდაპირ აზიანებს სომხეთის სახელმწიფო ინტერესებს. რეგიონში მიმდინარე კონფლიქტზე ორცლად ბუკაპეტრიშვილი საუბრებს მსოფლიო როგორც ასეთი ცხადია სხვა მნიშვნელოვან თემებსაც მოიცავს მსოფლიოს მასშტაბით. კიდევ ერთხელ დილომშტობის მოგესალმები. კიდევ ერთხელ მოგესალმები ჩვენს მაყურებელს. რა თქმა უნდა, ძალიან ბევრი ინფორმაცია, საინფორმაციო ომი მიმდინარეობს ძალიან სერიოზულად და დეზინფორმაციის მართლაც აი ზღვა არის. სადაც რა თქმა უნდა, ცდილობენ საქართველოს ჩათრევასაც ამ თვალსაზრისით, ყველა მხრიდან ვრცელდება რეალურად სპეციალურად და გამიზნულად საზოგადოების აზრის ჩამოყალიბებაზე, ესე ვთქვათ, გავლენის მოსახდენად ასეთი ინფორმაციების გავრცელება. ცელება, მაგრამ ყველაზე სამწუხარო ის არის სინამდვილეში, რომ უკვე ისეთ მასშტაბები მიიღო აზერბაიჯანსა და სომხეთს შორის დაპირისპირებამ, რომ ამას უახლოეს პერიოდში მოკლევადიანი გულისხმობ დღეებში, საათებში შეჩერების და შეწყვეტის პერსპექტივა არ უჩანს. გუშინ მართალია გააკეთა სომხეთის პრემიერ-მინისტრმა განცხადება, რომ მთიანი ყარაბაღი და სომხეთი მზად არიან, ასეთია, ციტირებ მას, მზად არიან დათმობისთვის იმ შემთხვევაში, თუ იქნება ანალოგიური მზაობა დათმობისთვის აზერბაიჯანის მხრიდან. აზერბაიჯანს ახლა აქვს უპირატესი მდგომარეობა, აქვს იმ თვალსაზრისით, რომ ისედაც ყოველთვის იყო შეარაღები თავდაცვის ბიუჯეტით, რამდენჯერმე აღემატებოდა სომხეთის შეარაღებასაც, მის თავდაცვის ბიუჯეტსაც და რაც ყველაზე მთავარი და მნიშვნელოვანია, რა თქმა უნდა, არის ის, რომ სომხეთს და კონკრეტულად სომხეთის პრემიერ-მინისტრს ახლა არ ყავს ისეთი პარტნიორი, მხარდამჭერი, როგორიც ყავს აზერბაიჯანს და ეს არის თურქეთი. თურქეთის როლი მნიშვნელოვნად იზრდება ამ კონფლიქტის პირობებში, მნიშვნელოვნად იზრდება. გუშინ, როგორც ჩანს, გარკვეულწილად მოლოდინი იყო დასავლეთში, ესე ვთქვა ზოგადად, რომ თურქეთის საგარეო საქმეთა მინისტრი მევლუთ ჩაუშოღლუ ესტუმრა აზერბაიჯანს, მას ჰქონდა შეხვედრები თავის კოლეგასთან, ისევე როგორც აზერბაიჯანის პრეზიდენტთან ილჰამ ალიევთან. ამას წინ უძღოდა ნატოს გენერალური მდივნის ვიზიტი ანკარაში, სადაც იენს სტოლტერმენგი შეხვდა თურქეთის პრეზიდენტს და გარკვეულწილად აღქმული იყო ეს როგორც მისია და იყო კიდეც ამაზე ხაზგასმები, რომ აზერბაიჯანთან მიმართებაში თურქეთს აქვს თავისი ძალიან მნიშვნელოვანი მჭიდრო კავშირები და ეს კავშირები შესაძლოა გამოყენებულ იქნას კონფლიქტის შესაჩერებლად, დასაცხრობა და ასე შემდეგ. თურქეთის საგარეო საქმეთა მინისტრის გზად გაკეთებული თვითმფრინავში ჩაჯდომამდე და შეხვედრების დროსაც და მას შემდეგ გაკეთებული განცხადებები ძალიან მკაფიოდ და ნათლად ცხადყოფს, რომ წითელი ხაზი არის ეხლა გადაწყვეტილების მიღება, თუნდაც, მოდი ესე ვთქვათ, კომპრომისულად, თუნდაც აი მშვიდი რაიონის გათავისუფლების, რომელიც ირგვლივ არის ამ მთიანი ყარაბახის განლაგებული. ასევე არის და ეხლა უკავია ეს რეალურად ყარაბახის და სომხეთის შეარაღებულ ძალებს. და ამისთვის მიდის ძალიან სერიოზული ბრძოლები და ძალიან ხისტია თურქეთის პოზიცია კონკრეტულად ეუთოს ჯგუფის ერთ-ერთ მთავარ მომლაპარაკებელთან, საფრანგეთთან მიმართებაში. საფრანგეთის პრეზიდენტი განცხადებებს აკეთებს, საფრანგეთის პრეზიდენტი აქტიურობს კომუნიკაცია პრეზიდენტების დონეზე, ამერიკის შეერთებული შტატების, რუსეთის თანათავმჯდომარეები არიან მინსკის ჯგუფის და გაკეთდა განცხადებები საფრანგეთის პრეზიდენტთან ერთად. შემდგომ იყო საგარეო საქმეთა მინისტრების განცხადება, მაგრამ თურქეთი
აკნინებს და ინიციატივითაც კი გამოდიან სახელისუფლებო ექსპერტები, ესე ვთქვათ, რომლებიც შეიძლება ახმიანებენ კიდეც თურქეთის ხელისუფლების პოზიციონირებას, რომ საერთოდ მინსკის ჯგუფი გასაუქმებელია, იმიტომ რომ თურქეთის ხელისუფლება ღიად ამბობს, რომ გუშინდელ მეულუდ ჩავუშოღლუს საპასუხო განცხადებებში საფრანგეთის და რუსეთის და საგარეო საქმეთა მინისტრების, ამერიკის შეერთებული შტატების საგარეო საქმეთა მინისტრების მოწოდებაზე დაუშვათ შეჩერდა. დაუშვათ შეაჩერა აზერბაიჯანმა შეტევა. და რა, რა მოხდება მერე? არაფერი არ მოხდება, მე ვციტირებ მას. ეს ასე გრძელდება 30 წელია და ამიტომაც ეს აღარ შეჩერდება, ეს აღარ მორჩება მანამ, სანამ სომხეთი არ დატოვებს ყარაბახის ტერიტორიას და არ დაუბრუნდება, თუმცა აქაც მნიშვნელოვანი ფორმულირება, ვიდრე არ დატოვებს სომხეთის შეიარაღებული ძალები ყარაბახის ტერიტორიას. სომხეთის პრემიერ-მინისტრი არის ძალიან რთულ მდგომარეობაში. ამ საკითხსაც ამ კუთხით მინდა შევეხო, ძალიან ხშირი და ბევრი საუბარია იმასთან დაკავშირებით, რომ ეს ყველაფერი ხდება იმიტომ, რომ სომხეთის პრემიერ-მინისტრი ისჯება რუსეთის პრეზიდენტის მხრიდან, მისი დასავლური კურსის, მისი დასავლური გეზის აღებისთვის. სომხეთის პრემიერ-მინისტრს ჩემი გადმოსახედიდან მცდელობები ჰქონდა, მხოლოდ პირველი მცდელობები საფრანგეთთან ურთიერთობების კიდევ უფრო მეტად განმტკიცების, იქ რაღაცა კონკრეტული გადაწყვეტილებები იყო, მაგრამ ჩემი გადმოსახედიდან რუსეთისთვის ეს არ არის ტოლფასი იმისა, რომ თურქეთმა აი ასეთი სერიოზული როლი ითამაშოს და ძალიან სერიოზული პოზიცია დაიკავოს ამ კონკრეტულ კონფლიქტში. აქამდე ამ დრომდე რუსეთს არ არის მომგებიანი ეს პროცესი. ყარაბაღის პრობლემა ასოცირდებოდა პირდაპირ, ეს იყო, როგორც კი იწყებოდა აზერბაიჯანს და სომხეთს შორის იქ ლოკალური სამხედრო შეტაკებები, ყოველთვის რუსეთის ხელისუფლება მოსკოვი ერეოდა აქტიურად, არავინ ესე აქტიურად არ ერეოდა და წდებოდა ცეცხლი და მერე ჩვეულებრივად business as usual მიდიოდა. აი ახლა ამ შემთხვევაში აზერბაიჯანს ხარს უმაგრებს თურქეთი, თუმცა აქვე უნდა აღინიშნოს, რომ აზერბაიჯანი ძალიან მნიშვნელოვანია და ღირებულია რუსეთის ფედერაციისთვის და აზერბაიჯანისთვისაც ძალიან მნიშვნელოვანია, ამიტომ ძალიან აკურატულად და ძალიან ისე ბრძნულად გადიან ამ ხაზს და ამ ურთიერთობის. წარმოიდგინეთ, რომ აზერბაიჯანს სომხეთის პრემიერსა და რუსეთის პრეზიდენტს შორის უკვე რამდენიმე სატელეფონო საუბარი შედგა. მაშინ როდესაც აზერბაიჯანის და რუსეთის პრეზიდენტებს შორის კომუნიკაციაც კი არ ყოფილა, თუმცა ინტერვიუში ილჰამ ალიევმა აღნიშნა, რომ ის როგორც ინარჩუნებს ნეიტრალიტეტს, ვინაიდან ჩვენ არ ვებძვით სომხეთს, არ ბომბავთ სამშვიდობიან მოქალაქეებს, სომხეთის სხვა ქალაქებს, ესე ვთქვა, სომხეთის ქალაქებს არ ბომბავთ, ამიტომაც რუსეთის ბაზას გიუმრიში არავითარი სტატუსი და უფლებამოსილება მათი მხრიდანაც გაკეთა, სხვათა შორის რუსების მხრიდანაც, რომ ეს ბაზა არ ჩაერთვება, ვინაიდან მას არ აქვს მშვიდობის ყოფილის სტატუსი და ის ვერ ჩაერევა მთიანი ყარაბაღის კონფლიქტში. მოკეთა, ამ გადმოსახედიდან ჩვენ საუბრობთ ორი კვირის წინ, რომ იმედი ჰქონდა, რომ ეს კონფლიქტი არ გაღრმავდებოდა. ამ გადმოსახედიდან ჯერჯერობით ამ მოქმედებებს, საუბარ მოქმედებებს გაჩერების წინაპირობა არა, უნდა საერთო საზოგადოების ჩართულობით, იმიტომ რომ თუ აზერბაიჯანს აქვს კონკრეტული, ასე ვთქვათ, გეგმა, რომელშიც თურქეთის კვერჩი უდგას და ამ გეგმის შესრულებას აფასებს. ძალიან სერიოზულ უპირატესობას მიიღებს აზერბაიჯანის პრეზიდენტისთვის. საშინაო მოხმარებისთვის შეიძლება თამამად ითქვას უკვე დღეს რო გაჩერდეს, უკვე გარკვეული გამარჯობა გაფორმებულია და რაც უფრო დრო გავა, რაც უფრო მეტ დასახლებულ პუნქტებს აიღებს, იზრდება მისი, ესე ვთქვათ, უპირატესობა აზერბაიჯანის პრეზიდენტის და ძალიან მძიმე ვითარებაში ხვდება
სომხეთის პრემიერ-მინისტრი წაგებული აი ამ წაგებული შეტაკების პირობებში მას ისედაც არ ქონდა მანამდე კარგი სიტუაცია მიუბრუნდება აუცილებლად საკუთარი ამომრჩეველის ხარდამჭერის და მტრების და მოწინააღმდეგეების შინამოწინააღმდეგეების ბევრი ყავდა და გამარჯვების პერსპექტივა რუსეთის გარეშე არ უჩანს და ამის შეჩერებაც რუსეთის გარეშე რეალურად ვერ მოხდა. პროტესტი ბელორუსში, ყირგიზეთში საინტერესო მოვლენები განვითარდა, არ ვიცი რომლით დაიწყებ. ყირგიზეთში საინტერესო ყირგიზეთი დაიწყებ, იმიტომ რომ ყველაზე შედეგი დადგა, ხო? ცხელია შედეგი დადგა. საბოლოოდ არ არის გაფორმებული, ანუ პრეზიდენტი რომლის უფლებამოსილება არ შეჩერებულა ჯერ არ ჩანს საზოგადოებაში, სხვა ურთიერთ გამომრიცხავი გზავნილები და ვიდეოები ვრცელდება თითქოს ყირგიზეთის პრეზიდენტი აცხადებს მზაობას რომ დაეხმაროს ახალი პრემიერ-მინისტრის მოვალეობის შემსრულებელი იქნა არჩეული, რომელიც განთავისუფლეს ეგრეთ წოდებული თეთრი სახლის შტურმის შედეგად, მათაც თეთრი სახლი აქვთ, სადაც განთავსებულია პრეზიდენტის ადმინისტრაციაც, პარლამენტიც, უშიშროების სამინისტროც და როგორც ჩანს იზოლატორიც, იმიტომ რომ ყოფილი პრეზიდენტიც იქიდან განთავისუფლეს და უკვე მოქმედი პრემიერ-მინისტრის, რომელიც იყო ოპოზიციონერი მოქმედი ხელისუფლების იქნა გათავისუფლებული. სურათი ჯერ ნათელი არ არის, გაუქმებულია საარჩევნო კომისიის მიერ მიღებული შედეგები, მაგრამ ხალხი ითხოვს მთლიანად ხელისუფლების ცვლილებას მნიშვნელოვან ქალაქებში. ხდება ესე ვთქვათ ხელისუფლების ჩანაცვლება, იმიტომ რომ ხალხი ქუჩაში არის გამოსული. ყირგიზები ერთი შეხედვით ძალიან საინტერესო ხალხია თავისთავად, იმიტომ რომ ერთი შეხედვით ძალიან უწინარი და ძალიან ისეთი მშვიდობის მოყვარული ადამიანები არიან, აირჩევენ იქ დემოკრატიის ესე ვთქვათ გარკვეულ ხარისხთან, მართლაც რეალურად გვაქვს საქმე კაცილებით უფრო მაღალთან შეიძლება ვიდრე სხვა კონკრეტულ ცენტრალური აზიის სახელმწიფოებში, მაგრამ გადარჩევაც ძალიან ისეთი სიფიცხით ხდება, ვინაიდან თვალში ნაცრის შეყრას აშკარად ვერ იტანენ, პატივს ვცე მათ ამ გადაწყვეტილებას, იმიტომ რომ 7%-იანი ბარიერი მაშინ ოთხმა პარტიამ გადალახა, აქედან ერთი პრეზიდენტის პარტია, მეორე მისი ძმის პარტია, რომელიც ერთ-ერთი რეგიონის მნიშვნელოვანი რაიონის გუბერნატორი იყო და პრინციპში შინაურობაში გაიყვეს ეს მანდატები. და რაც ვერ მიიღო რეალურად ამ მშვიდობიანმა ყირგიზმა ხალხმა. ყველაფერი იქითკენ მიდის, რომ რეალურად ყირგიზეთი აირჩევს ახალ პარლამენტს, მაგრამ ამას ჭირდება ახლა სიტუაციის დაწინაურება და მაღალი ალბათობით მოქმედი პრეზიდენტი ვერ შეინარჩუნებს თავის სტატუსს, იმიტომ რომ აქაც, რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანია ეს, ესე ვთქვათ, ნაღმები ფეთქდება ძალიან ესე ინტენსიურად რუსეთის ახლო სამეზობლოს თუ მის განსაკარგავ სივრცეში, დსთ-ს და კოლექტიური უსაფრთხოების ხელშეკრულების ორგანიზაციის გულშემატკივრებს შეიძლება სამძიმარი გამოუხატო, იმიტომ რომ რეალურად დასამარდა ეს ორგანიზაცია, არც ერთ ამ დასახელებულ პუნქტში შემთხვევაში მისი ფუნქციონირება არ იკვეთება არანაირად. რაც შეეხება ბელარუსს, აი ყირგიზეთიდან განსხვავებით იქ პროცესები დიდი ხანია გაიწევა. ყირგიზეთისგან განსხვავებით პროცესები გაიწევა მართლაც და არ მინდა რომ საკითხი ესე დადგეს, რომ აგერ გამოვიდნენ ბიჭები და უცებ მოაგვარეს ეს საკითხი, აიღეს თეთრი სახლი შტურმით და მოაგვარეს ეს საკითხი და აქ ბელარუსი ხალხი გამოდის, ესე ვთქვათ, კვირეების მანძილზე იჭერენ ბელარუსებს ძალიან დიდი რაოდენობით. ყირგიზეთშიც ბევრი დაიჭირეს, მაგრამ ძალიან სწრაფად გამოუშვეს. ძალიან მნიშვნელოვანია ერთი ელემენტი აქ ორივე შემთხვევაში, რომ ძალოვანი სტრუქტურების მხრიდან
როდესაც ხდება უარის თქმა საკუთარი მოქალაქეებისთვის ცეცხლის გახსნაზე, იქ გარდატეხა ხდება. აქ ჯერჯერობით ესე ყურმოჭრილად ასრულებენ ომონის თუ სპეცდანიშნულების წარმომადგენლები ბელარუსის იმ დავალებებს, რომელსაც იღებენ ლუკაშენკოსგან. ამასობაში ტიხანოვსკაია ხვდება ევროპელ ლიდერებს, გუშინ შეხვდა გერმანიის კანცლერს, ეს ძალიან მაღალი დონის შეხვედრა იყო და შესაბამისად მაინც მიმდინარეობს მუშაობა და კიდევ ერთხელ მინდა ჩემი მხარდაჭერა და აქტოვანება გამოვხატო ბელარუსი ხალხი. ხო, ბელარუსი სხვა კუთხითაც არის აქტუალური, მაგრამ ამ თემას არ შევეხოთ. ასე ვეხოთ ეხან ამდილად. მე შევეხოთ, როცა იქნება. ამერიკის შეერთებული შტატები იქ საპრეზიდენტო არჩევნებამდე ცოტა დრო რჩება, თვეზე ნაკლები ეს თემას რომ მოვაწროთ. დღეს საღამოს არის ძალიან მნიშვნელოვანი, ძალიან მნიშვნელოვანი დღე არის ამერიკის შეერთებული შტატების საპრეზიდენტო კამპანიაში ვიცე-პრეზიდენტების დებატებია, ვინაიდან დონალდ ტრამპი იყო ესე ვთქვათ დავირუსებული კოვიდით, მაგრამ ის გამოვიდა და დაამარცხა. ერთი საინტერესო დეტალი უნდა გითხრათ, რომ ბიზნესი ყველგან ბიზნესია, თეთრი სახლის საჩუქრების ესე ვთქვათ მაღაზიას ვინც განაგებს და ვინც უყურებს, $100 ღირებული მონეტა გამოუშვეს, როგორ ამარცხებს დონალდ ტრამპი კორონას. 14 ნოემბრიდან გამოჩნდება უკვე რეალურად მისი ვიზუალიც არჩა, მაგრამ რო დაუბრუნდეთ სერიოზულად, სერიოზული დებატები არის დღეს მოსალოდნელი და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ თავად დონალდ ტრამპიც არ ამბობს ვარს და გამოთქვამს ზაობას, რომ 15 ოქტომბერს მიიღოს მაიამიში მონაწილეობა ბაიდენის წინააღმდეგ შემდეგ დებატებში. უკვე ვიცე-პრეზიდენტების დებატები ახლებურად არის აღჭურვილი, შესაბამისად ყველა სტანდარტების და მიხედვით ერთი ძალიან მნიშვნელოვანი დეტალია, რომ აი იმ შტატებში, სადაც ესე ვთქვათ მერყევი შტატებია გადაწყვეტილებების მიხედვით, მიღების თვალსაზრისით და არჩევნების მიღების, კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ არის ძალიან ახლოს, ძალიან ახლოს არის კვლევები ერთმანეთთან, მაგრამ ეს ვერ განსაზღვრავს და ვერავის ვერ მიცემს დღეს დასვენების და მოსვენების საშუალებას, იმიტომ რომ წინა არჩევნებიდან გამომდინარე ჩვენ ვიხილეთ, რომ იგებდა ჰილარი კლინტონი და საბოლოო ჯამში რა დროს დასვენება ხა ისეთ ეტაპზე გადავიდა, იქაც არჩევნების წინა საარჩევნო პერიოდი დასვენებას ბრექსიტიც უნდა გვესაუბრა, მაგრამ ვერ მოასწარეთ, თუმცა ბრექსიტის გვაქვს თავის დედლაინი და მოვა და დეკემბრის ბოლომდე არის იქ დედლაინი, ნახოთ რა იქნება. ბუკა პეტრიაშვილი იყო მსოფლიო როგორც ასეთი საქმიან დილაში.